საქართველოს რადიო წარმოგიდგენთ. ჩაკრულო. სიმღერის უწყვეტი ტრადიცია, რომელიც საუკუნეები გრძელდება. სიყვარული, დაბადება, შრომა, ბრძოლა, რიტუალები. აქ მთელი საქართველო, თადაბარი, აღმოსავლეთი და დასავლეთი, სოფელი და ქალაქი ერთ ამოსუნთქვაში ერთიანდება. აქ ყველა ხმა თანაბარია, ერთმანეთს ავსებს და ერთ მთლიანობას ქმნის. ჩაკრულო, ტრადიცია, რომელიც გრძელდება. შაბათს 14 საათსა და 5 წუთზე. საქართველოს რადიოს ეთერში FM 102.4. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, შესრულდა 2 საათი და 3 წუთი. ჩვენ ვიწყებთ საუბარს ქართულ ხალხურ შემოქმედებაზე. დღეს არის შაბათი, 2-დან 3-მდე იქნება გადაცემა ჩაკრულო. ლარის ეთურიძესთან, დავით ცინცაძესთან და მიხეილ ჯავახიშვილთან ერთად. მოგესალმებით, საუკეთესო სრულებით. ვფიქრობ, საინტერესო გადაცემას შემოგთავაზებ დღევანდელი დღისთვის და არაერთგვაროვანი იქნება და არაერთ თემაზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაშიც. მიესალმები ჩვენს რადიო მსმენელს, თქვენ ჩემ კოლეგებს და ჩვენს სტუმარს, რომელიც უკვე სტუდიაში, რომელსაც ცოტა მოგვიანებით წარმოვადგენ. მანამდე გვყავს სატელეფონო სტუმარი, მას სატელეფონო სტუმრის ჩართვამდეც მინდა ეს გაიჟღეროს სიმღერა, რომელსაც კახეთიდან მოდის ეს ხმები. ეს ანსამბლი შილდა. და ანსამბლი შილდა ჩვენ ხაზზე გვყავს და ხშირად არის ხოლმე რომ ისინი მართლა გამორჩეული ანსამბლია იმისთვის რომ იშვიათ ნიმუშებს თავაზობენ, იშვიათად შესრულებულ ნიმუშებს თავაზობენ. მოდი ჯერ შევასრულოთ და მე ვიტყვით ამ ნიმუშების შესახებ დათო. შეიძლება. ჩვენ ხაზზე გვყავს გონი ჯერ და მოდით მოусმინოთ და შემდეგ შეგვიძლია თავაზობთ. მაშინ რადგან შილდაზე ვლაპარაკობთ, გარკვეულ პერიოდში ცოტა პესიმიზმი გაჩნდა კახურ სიმღერასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ და იკლო იქ ანსამბლმა, მაგრამ საბედნიეროდ ბოლო დროს მომბრავდა, თუმცა არსებობდა და არსებობს კიდევაც არაჩვეულებრივი ანსამბლი წინანდალი, მაგრამ რომ არსებობს დღეს ანსამბლი შილდა, ამაში ახლახანს გარდაცვლილი ანდროს სიმაშვილის დიდი მადლია. სწორედ ჩვენ ვთქვი, რომ ისინი მივიწყებულ ვარიანტებს გვთავაზობენ, ამათ ძალიან ბევრი სიმღერა სწორედ ბატონი ანდროს სიმაშვილისაგან აქვს ნასწავლი. მე შევხვდი კიდევაც გოჩა ბიძინაშვილს რამდენიმე დღის წინ, ზუსტად იმ დღეს იყო ბატონი ანდროს სიმაშვილის 40, მისი გარდაცვალებიდან 40 დღე იყო გასული და ამიტომ ბექა მაშინ არ იყო ჩამოსული იმ კონცერტზე, სადაც ისინი მაგაც ანსამბლი მღეროდა. აი ხა სატელეფონო ხაზზე გვყავს ჩვენ ბექა ბიძინაშვილი და კიდევ ერთხელ მოგვითხრობს როგორ დაოსტადნენ ისინი ბატონ ანდროსთან. გამარჯობა ბექა. გამარჯობათ, მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით? მადლობთ, თქვენ როგორ გიკითხოთ, ანსამბლი ხომ არის კარგად? კი, კარგად ვართ. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ანდრო პაპა იყო ძალიან დიდი იმედი და დიდი მასწავლებელი და მისი წასვლით, ასე ვთქვათ, როგორც დიდი საყრდენი გამოგვეცალა, მაგრამ სამაგიეროდ დიდი სიყვარული, დიდი ისტორია და დიდი ცოდნა მოგვცა კახური სიმღერისა. თქვენ ანსამბლს ქვია ანსამბლი შილდა. ატარებ დედას ლევანას სახელს. აი რითი გამოირჩევა სხვა ანსამბლებიდან? ანსამბლი შილდა ჯერ ერთი იმით, რომ ესეთი ფუფუნება საერთოდ არ არის კახეთში, რომ საუკეთესო მომღერლები შეარჩიო და ესეთი ანსამბლი შექმნა და ესეთი ანსამბლი შეიქმნა, შევარჩიეთ ბატონა აზო მომთხოვა, გიორგი დონაძემ შეარჩია ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა და საუკეთესო ხმები შევარჩიეთ კახეთში. და მეც თავარია და მიზანად დავისახეთ, რომ ეს პირველ რიგში შილდური ვარიანტები, რომლებიც არის ძალიან რთული ვარიანტები და ძალიან მაღალ ოსტატობას მოითხოვს ეს ვარიანტები შეგესრულებინა და რა თქმა უნდა სხვადასხვა კუთხის მივიწყებული თუ ცნობილი ვარიანტები. ბექა, ერთი მინდა კითხოთ კიდე, თქვენ ეს ვარიანტები ბატონი ანდროსგან ისწავლეთ თუ ძველი ჩანაწერებიდან გაქვთ თვისებული? ძირითადად ძველი ჩანაწერებიდან ვისწავლეთ, მაგრამ ბატონ ანდროს ცოცხლად ახსოვს ძველი შილდელი ახსოვდა, ძველი შილდელები და ანდრო პაპას გადმოცემით უკვე ვავსებდით ამ სიმღერის ძალიან სურათს აღვადგენით, როგორ იმღერებოდა, სად იმღერებოდა
კიდე სხვა ვარიანტები, ანდროპაპას უფრო სხვანაირი ვარიანტები ჰქონდა მოსმენილი და გვეტყოდა ხოლმე ის ცოტა ესე მღეროდნენ, თვითონ დედას ლევანას ვერ მოესწრო, მაგრამ მათ შემდგომ-თაობას მოესწრო და კარგადაც ახსოვდა, ერთადაც უმღერიათ. თვითონ საოცარ ვარიანტების ჰქონდა დასწავლი ყარალაშვილებიდან და კი, რა თქმა უნდა, თვითონ სიმაშვილების გვარმა ჩვენამდე მოიტანა ართანის ახურის სიმღერის საშემსრულო ტრადიცია, რომელიც ფაქტიურად ყარალაშვილების, თავადი ყარალაშვილების გადმოცემული იყო. ანდროპაპას ბიძა აბრია სიმაშვილი. მეგობრობდა რეზიკო ყარალაშვილთან და ერთმანეთს თურმე არც საჭმელსაც არ ჭამდნენ და იმისგან ისწავლა სიმღერები. თვითონ აბრია იძახდა ხოლმე რომ მე მღერი ვარ აი ყარალაშვილების სტილშიო. და ეს აბრია იყო ძალიან მაგარი მომღერალი. ეს სამიმღერო ემღერაო გადაბმითო ხმა არ ჩაუვარდებოდა ანდროპაპა იძახის. და თვითონ ანდროპაპა მღეროდა კიდე აბრიას სტილში. ანუ ანდროპაპას მანერა ეს არის იგივე ყარალაშვილების მანერა, რომელებიც გამორჩეულები იყვნენ ხალხური სიმღერის. სადაც ართანა გამოირჩევა სიმღერის ტრადიციებით, ჩახუტაშვილების და სიმაშვილების ოჯახი. უამრავი გვარები მღერიან, კი, ხანჯალიშვილები და კიდე სხვაებიც. და თუ გამოგიჩნდათ მიმბაძვირებელები, თქვენი სიმღერის მერე თუ მოუნდა კიდე ახალგაზრდებს სიმღერა და ქმნიან ანსამბლებს. ბევრი თაობა მოდის. ნუ სანამ შილდას შევქმნით, რა თქმა უნდა, ქონდა ჩვენ ტრადიცია ბატონი ლევან აბაშიძის ხელმძღვანელობით მაშინ ჩამოყალიბდა ბიჭუნათა ანსამბლი პატარა კახი. მე ჩვენ აღვადგინეთ რამდენიმე წელი და ეხლა პატარა კახში არიან ახალგაზრდები ძირითადად ნელ-ნელა ოსტატდებიან, ახალი ხმები მოდის, კიდე არის იქით ახმეტაში ყავს ანსამბლი, ყვარელში მოდის ძალიან კარგი თაობა, საავტუარო სკოლაც აქვს თელავში, რა თქმა უნდა, გურჯაანშიც ჩვენი მეგობარი მუშაობს. ერთ სიტყვით კახეთი არ დაკარგავს თავის ტრადიციას, რა თქმა უნდა და ამას თავის თავსადია ხელშეწყობა ჭირდება და აი თქვენარი ხალხის დაფასება რომ ესე იგი ჩვენც უფრო კარგად ვაკეთებთ. და სიმლიქს დაეკარგა მნიშვნელობას, როცა ითქვა შილდაში მღერის დედას ლევანა და ართანაში ყარალაშვილი, რამაც იქნება კახეთი ყოველთვის. სხვათა შორის შილდაში ამ წუთში ვინც არიან მოხუცი ცოტა ასაკიანი ხალხი, სურვილი გაუჩნდათ რომ ისევ აღადგინონ ძველი ანსამბლი თვითონ შილდელებმა. და მე მთხოვეს და რა იქნება როგორ გამოგვივა რაღაც მე ძალიან გახარებული ვარ ველოდები რომ დამირეკავდი. რა თქმა უნდა ჩვენც გაგოგებინა და თქვენ მათ გვერდზე ვიქნებით. ვერ დავმალავთ მარგალიტებს ხო იცით. გაიხარეთ ძალიან საქმეს აკეთებთ. დიდი მადლობა ბექა ჩართვისთვის, წარმატებებს გისურვებთ თქვენ. მართლაც სასიხარულოა რომ ანდრო სიმაშვილის შემდეგ არიან ახალგაზრდები, რომლებიც მის ნაკვალებზე მოდიან და იცავენ ყოველ ტრადიციას და ინახავენ, რომელიც ჩვენი ბებიებისგან, ბაბუებისგან, იმ წინაპარი დიდი მომღერლებისგან არის დაცული და დღემდე მოტანილი. ამიტომ დიდი მადლობა ბიძინაშვილებს, მათ ანსამბლს, შილდას და ძალიან კარგი ამბავია, როცა ის ანსამბლი შეიძლება აღდგეს, რომელზეც ახლა ბექა საუბრობდა. ჩვენ ძალიან დიდი ფუფუნებაც იქნებოდა და ალბათ ყოველთვის გვაქვს სურვილი ისინი ჩვენთან მოვიწოდოთ, მაგრამ ეს დევარიობასთან დაკავშირებით ისინი მაინც არ არიან აქ თბილისში და ამიტომ მოყოლებით საბჭოს ჩანაწერებით. ჩვენ ახლა მოვისმენთ ერთ სიმღერას ანსამბლ შილდას შესრულებით და შემდეგ დავბრუნდებით ისევ ეთერში, უკვე სოფო კოტრიკაძე გველოდება, უნდა ვისაუბროთ მეგრული სიმღერის საღამოზე. მანამდე ვისმენთ სიმღერას. Kalakilo
ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ჩვენ მოვისმინეთ ანსამბლ შილდას შესრულებით მართლაც ძალიან კარგი სიმღერა, კახური სიმღერა, ღმერთმა ქნას ჩვენმა მზრუნველმა. ანსამბლი შილდა მართლაც გამოირჩევა კახური სიმღერების შესრულებით და დიდი მადლობა მათ და მადლობა, რა თქმა უნდა, ფონდ ქართულ გალობას, იმიტომ რომ სწორედ ფონდი ქართული გალობის წიაღში შემდეგ დაიბადა ანსამბლი შილდა. სწორედ ვინის კომპანია შილდას წიაღში დაიბადა. ჩვენ ახლა გადავდივართ უკვე სტუმართან სტუდიაში, სოფო კოტრიგაძე ჩვენი მეგობარი, რომელიც არაერთხელ ყოფილა ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან საინტერესო ღონისძიებაზე ვისაუბრებთ ხვალ, ხო? 26 იანვარს იქნება ძალიან საინტერესო ღონისძიება, რომელიც მეგრულ ხალხურ სიმღერას შეეხება თავიდან ბოლომდე. ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით გთხოვთ რომ მოგიყვეთ. საერთოდ სოფოს ერთი მინდა დავამატო, ვიდრე სოფო გაგცემდეს პასუხს, რომ აი ეს ძალიან საინტერესო პროექტი, რომელსაც ხორციელდება დრო და დრო საკრავების მუზეუმში, სოფოს პროექტია და ფიქრობ რომ ძალიან საინტერესოა და მე მგონი კიდე სოფო ამას უფრო გააფართოვებს მომავალში. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები რადიო მსმენელებს, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მეგრულის სიმღერის საღამო გახლავთ ნაწილი პროექტისა მომღერალი საქართველო, რომელიც ჩვენ მუზეუმში შევმუშავეთ გასულ წელს. საერთოდ ვცდილობთ რომ ჩვენი ერთგული ვიზიტორებისათვის სხვადასხვა ტიპის პროექტები, პერიოდული ხასიათის პროექტები შევთავაზოთ ჩვენს ვიზიტორებს. ესეთი ტიპის პროექტი გასულ წელს ჰქონდა, გასულ წლებში ჰქონდა ეთნომუსიკოლოგიური ხასიათის შეხვედრები, რომელიც გულისხმობდა სხვადასხვა ტიპის ეთნომუსიკოლოგიურ ლექციებს. ყოველთვის პირველ კვირაში პირველ პარასკევს იმართებოდა ეს ეთნომუსიკოლოგიური შეხვედრები. წელს გადავწყვიტეთ, რომ ეს პრაქტიკული კუთხით მიგვემართა ჩვენი მუშაობა და პროექტი გახლავთ მომღერალი საქართველო, ესეთი ხასიათის, რომელიც გულისხმობს ორ თვეში ერთხელ სხვადასხვა კუთხის ფოლკლორული საღამოების გამართვას ჩვენს მუზეუმში. გასულ წელს ნოემბრის თვეში ჩვენ გქონდა ასეთი ტიპის საღამო, სვანური ხალხური მუსიკის საღამო, რომელსაც მონაწილეობა მიიღო დმანისის მუნიციპალიტეტის ფოლკლორულმა ანსამბლმა შგარიდა. ლექცია კონცერტის სახის იყო ეს საღამო და საკმაოდ საინტერესო წარიმართა. ვფიქრობ ბატონი გურგენ გურჩიანი, მისი ხელმძღვანელი გახლავთ ამ საღამოს ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი. ახლა ჩვენს ერთგულ მსმენელებს შევთავაზებთ მეგრული ხალხური მუსიკის საღამოს, რომელიც როგორც შემაღნიშნა ხვალ გაიმართება 26 იანვარს საღამოს 5 საათზე ხელოვნების სასახლის ქართული ხალხური სიმღერის და საკრავების მუზეუმში. ჩვენ მოვიწვევთ ორი ანსამბლი, ეს გახლავთ ანსამბლი ოდაბადე, დედაქალაქში მოღვაწე მეგრული სიმღერების შემსრულებელი ანსამბლი და ანსამბლი მუსიკელი სენაკის მუნიციპალიტეტიდან. მიზანზეც მინდა აღვნიშნო ამ საღამოების მიზანი გახლავთ პირველ რიგში რეგიონული ფოლკლორული ანსამბლების წახალისება, განსაკუთრებით ახლად შექმნილი ფოლკლორული ანსამბლებისა, მათთვის ერთგვარი სტიმული გახლავთ დედაქალაქში კონცერტების გამართვა, განსაკუთრებით ანსამბლ მუსიკალზე ვიტყვი, რომელიც ახლად შექმნილი სულ რამდენიმე თვე რაც არსებობს ეს ანსამბლი და გარდა ამისა დედაქალაქის მსმენელებიც გარკვეულწილად განებივრებული ვართ ერთგვარად თბილისის დედაქალაქის ანსამბლების რეპერტუარს ასე თუ ისე ვიცნობთ და ნაკლებად ვიცნობთ შედარებით რეგიონების ფოლკლორული ანსამბლების შემოქმედებას და აქედან გამომდინარე ვფიქრობ დედაქალაქის მსმენელებისთვისაც საინტერესო იქნება გავაცნოთ სხვადასხვა კუთხის ფოლკლორული ანსამბლების შემოქმედება. ვფიქრობთ რომ შემდეგი კონცერტი იქნება კახური მუსიკის საღამო და ასე შემდეგ ორ თვეში ერთხელ გავმართავთ ასეთი ტიპის კონცერტებს. ძალიან საინტერესოა. მუზეუმი ყოველთვის ვთქვათ აქტიურად არის ჩართული ღონისძიებების დაგეგმვაში, ასეთ შეხვედრებში. ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია ნამდვილად დღეს გჭირდება ყველას, განსაკუთრებით ახალგაზრდებს შეხება ამ ყველაფერთან და მინდა რომ მადლობა გადავუხადო კიდევ ერთხელ საკრავების მუზეუმს, იმისთვის რომ ასეთ აქტიურად არის ჩაბმული ქართული ხალხური შემოქმედების პოპულარიზებაში. გარდა ამისა, მიშა ეს მუზეუმი მდებარეობს ისეთ უბანში, როგორიცაა ძველი თბილისი, რომელიც დატვირთულია ყოველთვის ტურისტებით და ყოველთვის მათ აინტერესებთ ყველა ეროვნულის გაცნობა, მათ შორის რა თქმა უნდა ფოლკლორის და ძალიან ხშირად გამიგია კითხვები, თუ არის კონცერტი, რომელიც ეს იქნება არაჩვეულებრივი საშუალება. აი ჩვენ კიდევაც საუბრობდით სოფო
ხომ შეიძლება ეხლა ჯერ კიდე მაინც ზამთარის სეზონია და ნაკლებად არიან და აი როგორც კი გაზაფხულდება და უფრო მომრავლდებიან სეზონთან დაკავშირებით ეს ჩამოსული ადამიანები ტურისტები ალბათ უფრო ხშირად დაგეგმავთ ასეთ კონცერტებს რომ ეგ გქონდეთ საშუალება რომ ბოლომდე შეიცდონ და ისიავნონ იმ გარემოთი სადაც ისინი ილტვიან. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ თანამშრომლობა სხვა ტურისტულ კომპანიებთან, ძალიან ხშირად ჩამოდიან ჩვენთან ტურისტები, კითხულობენ ძალიან ხშირად თბილისში სად არის დაუშვათ ადგილი, სადაც შეიძლება რომ მოისმინონ ეს ხალხური სიმღერები, სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვთავაზობთ ხოლმე ხშირად ჩვენს სივრცეში არ არის ესეთი ხშირად ეს კონცერტები და ჩვენ ვფიქრობთ ამაზე რომ გავახშიროთ ეს ასეთი ტიპის ღონისძიებები განსაკუთრებით ტურისტებისთვისაც და ვფიქრობთ რომ ამას სისტემატიური ხასიათი მიეცემა ასეთი ტიპის ღონისძიებები. მანამდე დღესდღეობით როგორი ტიპის მსმენელი ყავთ? დღეს ძირითადად ქართველი მსმენელები არიან, თუმცა უცხოელებიც არიან დაინტერესებული. ეხლა ზამთრის პერიოდში მოგეხსენებათ ტურისტები ნაკლებად არიან, თუმცა დაინტერესებული მსმენელები პროფესიონალი ეთნომუსიკოლოგები, ასევე სტუდენტები გიორგი მთაწმიდელის უნივერსიტეტიდან, კონსერვატორიიდან, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში მოგეხსენებათ გახლავთ მუსიკის ცენტრი, სადაც ისწავლება მუსიკალური საგნები და ასევე მინდა გითხრათ ამ ანსამბლების შესახებაც ორიოდე სიტყვა ანსამბლი მუსიკელი, რომელიც ვახსენე სულ ახლახანს ჩამოყალიბდა რამდენიმე თვეა სენაკის მუნიციპალიტეტში, მისი ხელმძღვანელი გახლავთ დიმიტრი კაკულია, გიორგი მთაწმიდელის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, მალხაზ ერქვანძის სახელოსნოს. ის საკმაოდ აქტიურ მოღვაწეობას ეწევა სენაკის მუნიციპალიტეტში, არის საკათედრო ტაძრის რეგენტი, ასევე ალექსის შუშანიას ტაძრის სემინარიის უკაცრავად პედაგოგი და სენაკის საალტბარო სკოლის რეგენტი და პედაგოგი გალობის და სიმღერის. ეს ანსამბლი სენაკის სახელწოდებით 2015 წელს ჩამოყალიბდა. რამდენიმე წლის განმავლობაში არსებობდა, შემდეგ გარკვეულ მიზეზების გამო დაიშალა და იგივე შემადგენლობით ახლა უკვე ანსამბლი მუსიკელის სახელწოდებით დიმიტრის ხელმძღვანელობით არსებობს. აქვს ორი მიმართულება, როგორც ხალხური სიმღერის, ასევე ხალხური მუსიკის ძირითადად მეგრული სიმღერებს ასრულებენ. ასევე რამდენიმე მათგანი გალობს ტაძარშიც და ვფიქრობ რომ მათთვის ერთგვარი სტიმული იქნება დედაქალაქში საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობით ეკიდებიან თვითონაც ამ კონცერტს და რა ვიცი ვფიქრობ რომ საინტერესო კონცერტი გველოდება წინ. ჩვენ დიდი სიამოვნებით შეთავაზებთ მას რომ ჩვენ გადაცემაშიც მიიღო მონაწილეობა, თუმცა დღეს ახლა შემოვიფარგლოთ იმით რომ ვისაც დიდ დაინტერესებულია ხვალ შეიძლება რომ მოусვინოს, ხო? ჩვენ მოვისმინოთ ერთი მეგრული სიმღერა, ეს იქნება ანსამბლ რუსთავის ტრიო, 90-იანი წლების ჩანაწერი, ბონდო გუგავა, ბორის სორდია და ამირან გოლიაძე შესრულდება ალილო. მოვისმინოთ სიმღერა და შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. me
ჩვენ ბრუნდებით ეთერში, საუბრობთ ძალიან საინტერესო ღონისძიებაზე, რომელიც ხვალ გაიმართება საკრავების მუზეუმში, მეგრული ხალხური სიმღერის საღამო. დაინტერესებულ პირს როგორ შეუძლია რომ ხვალ მოვიდეს თქვენთან? დასწრება გახლავთ თავისუფალი ნებისმიერ ადამიანს, რომელიც არის დაინტერესებული აი ამ ღონისძიებით. სამღებროს 6 ნომერში მდებარეობს ჩვენი მუზეუმი, ხალხური სიმღერის და საკრავების მუზეუმი. 17 საათზე გაიმართება ეს ღონისძიება და შეუძლია მობრძანდნენ ვეპატიჟებით ნებისმიერ დაინტერესებულ მსმენელს. საინტერესოა გარდა ასეთი ღონისძიებებისა, კიდე რა პროექტები აქვს მაგალითად მუზეუმს? ჩვენ არაერთხელ გვინახავს ბავშვები, რომლებიც მოდიან სხვადასხვა სკოლიდან და ისინი ეცნობიან მუზეუმში დაცულ საკრავებს და იგებენ ძალიან საინტერესო ინფორმაციებს ამ საკრავების შესახებ. რამდენად დიდია მომართვიანობა ამ შემთხვევაში და არიან თუ არა დაინტერესებული პირები, ბავშვები, ახალგაზრდები, რომლებსაც სურთ გაიგონ პატარა ისტორიები, ინფორმაცია მიიღონ საკრავების მუზეუმის შესახებ და რა თქმა უნდა საკრავებთან დაკავშირებით. დიახ, ძალიან დაინტერესება სკოლების მხრიდან ძალიან დიდია. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო პროგრამები, სპეციალური ასაკის ბავშვების, დაწყებული ბაღის ასაკის ბავშვებიდან დამთავრებული სკოლის სხვადასხვა ასაკის სკოლის ბავშვების და სკოლის პერიოდში განსაკუთრებით დღეში 4-5 ჯგუფი მაინც სტუმრობს მუზეუმს. და რაც შეეხება ჩვენს პროექტებს, მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა სწორედ 20 იანვარს ჩვენ გვქონდა, ასე ვთქვათ, მიღება კონფერენციას მართავთ 26 მარტს, ტრადიციული მუსიკა და განათლება, ასეთ ტიპის კონფერენციას და 20 იანვარს სწორედ შეწყდა მიღება რეზიუმეების და 8 მონაწილემ გამოთქვა სურვილი ამ კონფერენციაში მონაწილეობის, მათ შორის სკოლის პედაგოგებმა ძალიან საინტერესო მოხსენებები იქნა წარმოდგენილი, სკოლის პედაგოგის მხრიდან მაგალითად ტრადიციულ ქართულ თამაშობებზე მოხსენება, ასევე საეკლესიო გალობის მიმართულებით ტრადიციული მუსიკის საეკლესიო გალობის სწავლება წარსულში და დღეს, ესეთი ტიპის მოხსენება, ასევე სხვა ტიპის ხალხური მუსიკის ჩვენ თვითონ მუზეუმის თანამშრომლებმა წარმოადგინეთ საგანმანათლებლო პროგრამების შესახებ მოხსენებები და ვფიქრობ, რომ საინტერესო კონფერენცია იქნება 26 მარტს, გეპატიჟებით ყველას ამ კონფერენციაზე, რომელიც გაიმართება ჩვენს მუზეუმში. გარდა ამისა, სულ მალე ჩვენს მიმდინარე პროექტებზე მინდა გითხრათ, რომ სულ მალე დღის სინათლეს იხილავს ჩვენი მუზეუმის ორენოვანი კატალოგი, რომელიც ფონდ ქართულ გალობასთან ერთად გამოვეცით. ეს გახლავთ ქართულ-ინგლისურენოვანი კატალოგი, ორ ნაწილიანი გახლავთ ეს კრებული. პირველი ნაწილი გახლავთ ფოტოალბომი, სადაც ძირითადად წარმოდგენილი არის ფოტომასალა ჩვენი 4 ჯგუფად წარმოდგენილი საკრავების, აეროფონები, ქორდოფონები, მემბრანოფონები და იდიოფონები, ხოლო მეორე ნაწილში წარმოდგენილი არის სრული კატალოგი, 286 დასახელების საკრავი და ეს კატალოგი იქნება ძალიან მალე იხილავს დღის სინათლეს და პრეზენტაციაც ალბათ ამ წელიწადში გვექნება. ძალიან მნიშვნელოვანი საქმე საკეთებთ, გარდა იმისა, რომ მუზეუმი თავად არის ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული და ძალიან საყვარელი სივრცე, როდესაც სტუმარი ჩამომდის ხოლმე, ყოველთვის ვცდილობ მოვიდე მან მუზეუმში. იშვიათი ექსპონატები აქვს მუზეუმში, ჩვენ მსმენელს მინდა უთხრათ და გარდა იმისა, თუ რამ ღონისძიებები არ არის დაგეგმილი ასეთი კონკრეტული, როგორც ხვალ შეგიძლიათ თქვენ ნახოთ მეგრული სიმღერის საღამო, გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ მიხვიდეთ ნებისმიერ დროს მუზეუმში და მართლაც საოცრად კმაყოფილი წამოხვალთ იქიდან ნახავთ იშვიათ ექსპონატებს ამ მუზეუმს და მე მინდა ვთქვა, რომ რაც სოფო გააქტიურდა თავის თავზე არ ამბობს, ამ მუზეუმმა კიდევ მეტად თავის რეალიზება განსაკუთრებულად შეძლო და ამისთვის უნდა გითხრათ კიდევ მადლობა თქვენი საქმიანობისთვის. სადაც როგორც ვიცის, მარტო საკრავების კი არა, ხმის მუზეუმიც აქვს. დიახ, სიმღერის და საკრავების მუზეუმი გახლავთ. ეს იშვიათი ხმებიცა დაცული. დიახ, ჩანაწერები
ძველი ჩანაწერები, ფირფიტები, მომღერლების, ძველი მომღერლების ფოტოები, მის ჩანაწერები. ერთი კიდე რა მაინტერესებს, აი ვისაც კი მიუღია მონაწილეობდა, ვისაც კი გავამართავს კონცერტი თქვენთან, აი დავუშვათ სვანელის სიმღერის საღამო იყო ხვალ კიდე მეგრული სიმღერიც იქნება. ამას თქვენ აუდიო და ვიდეო სახით ინახავთ თუ არა? აუდიო ჩანაწერის საშუალება გვაქვს, სამწუხაროდ ვიდეო ჩაწერის საშუალება არ გვაქვს, მაგრამ აუდიო ჩანაწერს ვაკეთებთ ხოლმე. ესაც უკვე კატალოგში მეც ამასაც გააკეთებთ თქვენ საინტერესო კატალოგში შემდეგ. უგროსი მადლობა, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ და ჩვენი გადაცემა იგულეთ ყოველთვის გვერდით, ყოველ სიახლესთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება სიმღერისა და საკრავების მუზეუმს, რა თქმა უნდა, ჩვენთან განხილება და ითქმა. მადლობა, ჩვენს მსმენელს უთხრათ, რომ ხვალ 26-ში საათით რო შეგვახსენოთ 5 საათზე შეგიძლიათ იმცანდეთ და დაესწროთ მეგრული ხალხური სიმღერის საღამოს, სიმღერისა და საკრავების მუზეუმში. ეს გავამატებდი, მაგრამ რომ ოდაბადი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ეს არის ძალიან საინტერესო ანსამბლი. ახალგაზრდები მღერიან ძირითადად მეგრულ სიმღერებს. ჩვენ ახლა მოვისმენთ ერთ მეგრულ სიმღერას, ეს არის მეგრული ოსხუნური ანსამბლი გახლავთ ფოთიდან, ხელმძღვანელი არჩილ ხორავა 1961 წლის ჩანაწერი. მოვისმენთ ეს სიმღერა და შემდეგ დავბრუნდებით ეთერში და განვაგრძელოთ ჩვენ გადაცემას. ჩვენ ბრუნდებით ეთერშია გადაცემა ჩაკრულო. ვისაუბრეთ ხვალინდელ ღონისძიებასთან დაკავშირებით მეგრულ ხალხურ სიმღერას ეხება ეს ყველაფერი და ხვალინდელი ღონისძიება კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ გაიმართება სიმღერისა და საკრავების მუზეუმში 5 საათზე. ჩვენ არ გვითქვამს დღევანდელი დღის ამბავი ამ შემთხვევაში. ბევრმა იცის რა თქმა უნდა. 25 იანვარია დღეს. 25 იანვარია და დღეს არის დაბადების დღე და ასევე გარდაცვალების დღე მიხა ხელაშვილის. 25 წლის ასაკში ეს ადამიანი გარდაიცვალა 1925 წელს დაიბადა და 25 იანვარს 25 წლის არის. სულ არის ხომ საუბარი მაგალითად რომ აი სიმღერა რომელიც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ბინდისფერია სოფელი. ტექსტი ვამბობთ რომ ეს არის მიხა ხელაშვილის. მიხა ხელაშვილის არის ლექსო ამოგთქო მოხერო ეს ნაწილი ამ ნაწილიდან
შემთხვევაში ბევრი შეცდომაში შედის ხოლმე, იმიტომ რომ თლიანად მინდისფერია სოფელი თავიდანვე ბოლომდე გონიათ რომ ეს არის მიხახელაშვილის, მაგრამ ეს ასე არ არის. პირველ ნაწილზე ამ შემთხვევაში მინდისფერია სოფელი როგორც იწყება არის საუბარი რომ ეს არის ნიკოს ამოდაშვილის, ასევე გრიგოლ აბაშიძის მეორე ვერსიითაც საბოლოო შეთანხმება მაგალითად მე ქაუტონეთერ თათარაიძესთან მქონდა საუბარი ამას წინათ ამ თემასთან დაკავშირებით და საბოლოო შეფასება ჯერ კიდევ არ არის და დასკვნა ამ შემთხვევაში რომელს ეკუთვნის ნიკოს ამოდაშვილს თუ გრიგოლ აბაშიძეს ეს პირველი ნაწილი ამ შემთხვევაში. დიდი დავა იყო ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც ასე ვთქვათ საბოლოოდ გადაწყვეტით არავის არ შეუძლია ჯერჯერობით თქვას. მაგრამ ლექსო არ დაიკარგე, ლექსო ამოთქო მოხეროდან ამ შემთხვევაში ის ნამდვილად ეკუთვნის უკვე ხახელაშვილს. ეს მიშო კიდე არის ერთი ვერსიაც, არ ვიცი ხა შეიძლება უნდა ვთქვა საინტერესო. ვეფხიდან მოყვე, რომელიც პირველი ნაწილი არის ძალიან ძველი, ამბობენ კიდევაც ვეფხის ტყაუზაზე ძველია ის პერიოდი, როდესაც ცხოველის და ადამიანის შერკინება იყო ძალიან მოდური თემა შეიძლება ითქვას და ხოლო მეორე ნაწილი, სადაც ყველა მათაც ანალოგია არ ყავს თელსოფლიოში, დედის ეთიკა გაცხადებული, აი ამასაც არის საუბარი თითქოს ეკუთვნის მიხახელაშვილს, თუმცა ეს დაზუსტებული რამდენიც ვიცი არ არის. თუმცა რაღაც პერიოდიკიდან გამომდინარე რაღაც არის მაინც ალბათ დასაფიქრებელი. ჩვენ გონი შეგვიძლია მიშო რომ იცით არის ორი ჩანაწერი ამოვარჩი ამ შემთხვევაში, ერთი რომელიც არის დამუშავებული მაგრამ სოლისტი არაჩვეულებრივად მღერის თავის პარტიას თავიდან ბოლომდე, შემდეგ გუნდი შედის ამ ყველაფერში, ბატონი თემურ ქეფშვილზე მაქვს საუბარი, ბატონი თემურის დამუშავებულია ეს სიმღერა და შემდეგი ჩანაწერი, რომელიც აი როგორც კი ბინდისფერია სოფელზე მიდის ხოლმე საუბარი, პირველად მახსენდება ანსამბლი ბასიანი 2000-იანი წლების ჩანაწერი, როცა ბასიანი ასე ვთქვათ ფეხს იდგავდა, პირველი წლები იყო ჩამოყალიბების და პირველი შემადგენლობა სოლისტები ლექსო გრემელაშვილი, არაჩვეულებრივი მომღერალი და ილია დათუაშვილი, პირველი ხმა შემდეგ ანსამბლ რუსთავის სოლისტი ასრულებენ ამ სიმღერას, ეს არის ასე ვთქვათ ის ხალხური სტილი თავიდან ბოლომდე დაცული და შემდეგი აი რომელიც წეღან ვახსენე თემურ ქეფხიშვილის შესრულებით და გუნდის შესრულებით ის უფრო ასე ვთქვათ დამუშავებულია თავიდან ბოლომდე და საინტერესოა ორივეს მოსმენა ამ შემთხვევაში. ჩვენ ახლა შეგვიძლია მაინც ბასიანის შესრულება მსმენელმა უფრო იცის. და პირველად მინდა მოგასმენინოთ თემურ ქეფხიშვილის ვერსია და განსაკუთრებით შეგვიძლია მოვუსმინოთ სოლისტს, როგორ ასრულებს თემურ ქეფხიშვილი ამ სიმღერას. ძალიან საინტერესოა. მოვისმინოთ, შემდეგ დავბრუნდებით ეთერში, შემდეგ კიდე მოვისმენთ ერთ შესრულებას, ანუ ბასიანს და შემდეგ დავასრულებთ გადაცემას. მანამდე თემურ ქეფხიშვილი ბინდისფერია სოფელი.
მოხერო თორო იქნება უყდებოდე და შენ კი ჩემ და სახსორად საქას არჩებოდე გიმღერდნენ ჩემებს სწორები პანდურის ხმაზე ხვებოდე ჩვენ მოვისმინეთ თემურ ქევხიშვილის და გუნდის შესრულებით დამუშავებული სიმღერა ბინდისფერია სოფელი. და მე თანხმობით რომ სოლისტი ბატონი თემური მართლაც გამორჩეული შემსრულებელია და რჩება ნებისმიერ მომენტში ახალგაზრდობის თუ შემდეგ ასაკის პერიოდში მართლაც გამორჩეულ შემსრულებლად ქართულ მართლაც სამართლიან დაღიარის როგორც საუკუნის ხმა. ჩვენ სანამ ამ სიმღერას მოვისმენდით ვისაუბრეთ ბასიანის შესრულებაზე და მოვისმინოთ ახლა ბინდისფერია სოფელი ბასიანის შესრულებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ სოლისტები არიან გამორჩეული შემსრულებელი კახური ქართლ კახური სიმღერებისა ლექსო ბრემელაშვილი და ილია დათუაშვილი. ჩვენც ვიდრე დავიმშვიდობებით ჩვენს ვიდრე გაშერდებოდ სიმღერა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადოთ ჩვენ სტუმარს და ასევე ჩვენი ხმის რეჟისორს თია ბიჭაშვილს. ბინდისფერია სოფელი თანდათან უფრო ბინდება არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება
შენ კი ჩემაც აღსორად საქაოს არჩებოდე მოხსკომენ ჩემს სორები ანადურის ხმაზე ყვებოდე ჩვენ მოვისმინეთ ბინდისფერია სოფელი ამ სიმღერით დავასრულებთ ჩვენს დღევანდელ გადაცემას. ვისაუბრეთ ვთქვათ ორ ნაწილად ამ შემთხვევაში გადაცემაში. პირველი ნაწილი დაუთმეთ სიმღერისა და საკრავების მუზეუმში ხვალ გასამართ ღონისძიებას. მეგრული ხალხური სიმღერის საღამო შედგება ხვალ 5 საათზე. შეგიძლიათ მიბრძანდეთ და დაესროთ. და ასევე მიხახელაშვილის დაბადების და გარდაცვალების დღეა დღეს. და მოვისმინეთ სიმღერა ბინდისფერია სოფელი. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ლალის ეთურიძე, დავით ცინცაძე და მიხეილ ჯავახიშვილი უძღვებოდით დღევანდელ ეთერს.